ჩვენ ვიწყებთ ესე იგი წინა გაკვეთილი იყო ჩვენ შესავალი, ჩვენ ზოგადი დაბეჭდილება შევიქმნით ნაწარმოების შესახებ. ეხლა ვიწყებთ პირველ გასაკვეთს, ანუ კანონებით არის ესა სიყვარულის პირველი კანონი. ეხლა ნახეთ როგორ გვექნება. როგორც თქვით, ღვთის ცოდნა შემეცნება. ღვთის შემეცნებას ორი ფორმა, ანუ ღმერთზე საუბრის ორი ფორმა არსებობს. ერთი ღვთის მეტყველება, რომელიც პირდაპირ წმინდანი გეუბნება, რომ ეს არის ცოდვა, ეს არის სწორე, ეს არ შეიძლება, ეს შეიძლება. პირდაპირ ერთ-ერთზე წერია. და მეორე ფორმა არის იგაური მეთოდი, როგორც ქრისტე ლაპარაკობდა, ანუ თვითონ მეფეზე ყვება, თვითონ დათესვაზე ყვება, რაღაცაზე ყვება და ერთზე საუბრობს, მეორე უნდა იგულისხმოს. იგაური მეთოდი, ანუ ხატოული ხერხია რა, როგორ მოგაწოდოს ის დიდი სიბრძნე. მაგალითებით ეთყობა ასეთი საუბარი უფრო შთაბეჭდილებას ახდენს ადამიანს. იმიტომ რომ ახლა წმინდანის ას ყველა ვერ გაიგებს, სხვა მართალია, წმინდანის ას მომზადება უნდა რაღაც საფუძვლის გავლა. მაგრამ რომ მოგიყვება რაღაცა ამბავ შენ ცხოვრებისეულს, აი სიტყვაზე, გადმოვა შენ ცხოვრებაზე, ოჯახებზე, ეს შეხვდა იმან, ის უთხრა, მეფემ ეს უთხრა, გლეხმა ის უთხრა, რაღაცა, შენთვის ეს ცნობილია, ცხოვრებაში სულ ესენი ხდება და ამას კარგად იგებ. მაგრამ შენ თავარი აქ უნდა იცოდე რა რას ნიშნავს. თუ ეს სწორედ ვერ გაიგე, მაშინ არასწორად ისწავლი სინამდვილეში არა იმას, რაც მეთმა იგულისმა მიგავში, არამედ რაღაცას არასწორეს. აი ახლა შოთა რუსთაველმა აქ იგაური მეთოდი განიხილა თხრობის. ანუ არა ღვთისმეტყველება, არამედ იგაური. ანუ სიტყვაზე ამბობს ტარიელზე და ნესტან დარეჯანზე და აქვს ანდრიამ უნდა აქვს საკუთარ თავზე გადმოიტანოს, რომ ესე იგი მოყოება ნესტან დარეჯანის არ ნიშნავს მარტო სატფოს გულის მოგებას და სატფოს ცოლად მოყვანას. აქ არის უფრო, ესე იგი, გაურ მეთოდი, ანუ უფრო სხვა რა, ანუ განხთობა ჩადება. ეხო გითხარით უკვე, ეს ნაწარმოები საკუთარი თავის წინაამდე ბრძოლა, ანუ ქვენა ბუნება რომ ვებრძოლოთ და დავამარცხოთ და ამიტომ ვინც ამას შეძლებს და დაამარცხებს, ანუ ვინც გულს გაინთავისუფლებს ნებებისგან, ის მოიპოვებს სულიწმინდის მარკს. და აქ ნესტან დარეჯანის მოპოვება, ეს ასევე სულიწმინდის მოპოვება კარიერის. ანუ იდეაში ამას განხთობა ქვია. და განხთობა თავარი მიზანია ადამიანის ღმერთმა ამისთვის შექმნა ჩვენ. და განხთობა შეუძლებელი იყო ქრისტემდე და სინამდვილეში განხთობილი იყო ადამი, სამოთხეში ცხოვრობდა და განხთობილი იყო. მაგრამ რო დაკარგა, ჩვენი მიზანი ხო გახდა იმ მდგომარეობის დაბრუნება. ანუ ჩვენი მიზანი არის სამოთხისეული მდგომარეობის მოპოვება აქ, რომელიც თან წმინდამავე გვეუბნებიან. ეს იქ კი არ უნდა მოხდეს. აქვე შეიძლება მოხდეს. თუ აქ არ დაიწყო, ანასტასია გეუბნებია, იქ ვერ მოხვდები სასუფეველში. ანუ შენი გულის გაწმენდა აქედან თუ არ დაიწყე, შენ სასუფეველში ვერ მოხვდებიო გეუბნებია. ანუ ჩვენ შეიძლება ვერ გავიმთავისუფლოთ, მაგრამ ბრძოლა უნდა დავიწყოთ. ჩვენ ეს გვევალებ. აი უფრო კარგად წმინდამამები რას გეუბნებიან, იცი? ვისი გული განიწმინდება ნებებისგან და ვინ მოიპოვებს სულიწმინდის მას, ეს ჩვენ არ ვიცით და ჩვენზე არ არის დამოკიდებული. მაგრამ ჩვენზე არის დამოკიდებული ვებრძოლოთ ამას. ეს ღმერთი ვის როგორ ჩაუთვლის, ეს გარედან ხო არ ჩანს, მაგრამ შიგნითა საკითხებია, გულის საკითხები. ღმერთმა ეს ზედმიწევნად იცის. შეიძლება მე ამაზე მეტი ვიმარხულო, მაგრამ მე ვერ მოიპოვო სულიწმინდის მადლი. ამაგი ძალიან უცბად მოიპოვო სულიწმინდის მადლი. იმიტომ რომ რამაც არ ისეთი, რაც არ ჩანს, მაგრამ ის უფრო მნიშვნელოვანია უფლისთვის. ყოველ შემთხვევაში აი ჩვენი საქმე რა არის? ჩვენი საქმე არის ბრძოლა საკუთარი დაცემულობის წინააღმდეგ. უფრო მარტივად რომ თქვა, არა იმის გაკეთება რაც მინდა, არამედ იმის გაკეთება რაც ღმერთს უნდა. ღმერთმა კი თავისი ნება ცნებაში ჩაგვიტო, ანუ მარტივია. აქ ჩვენ შევხვდებით თითქმის თავი არ არის, სადაც არ ახსენებდნენ 10 ცნების დაცვა, 10 ცნების დაცვა, ანუ ამოსავალი წერტი განხთობის, ქრისტიანობის და ზოგადად საკუთარი თავის მორევის არის 10 ცნება. აი, დავიწყოთ პირველი კანონი. პოეტურად ასე უწოდეთ ამ კანონს ღვთისმცოდნეობა. აი ნახეთ რას ამბობენ წმინდა მამები. ერთია რომ წამდეს ღმერთი, არა მეორეა რომ იცნობდე ღმერთს. ეს სხვადასხვა საფეხურია. წმენა არ ნიშნავს რომ იცნობ. გულში რომ იგრძნობ უკვე რა ტკბილია უფალი და ცნემლები რომ წამოგივა, აი იცი როგორ
სიტყვაზე გახარ ტაძარში, ან მიდიხარ სახლში შემთთვის და გულში ფიქრობ, აბა, აი ჩემი ცოდვები, რა ცოდვები მაქვს, რომლები აღმოუფხრა, რომელთი უფრო ახლოს მოვიდეს ჩემთან, ფიქრობ და უცბად გაგახსენდება, რომ გიყვარს ადამიანი სიტყვაზე მეუღლე. მერე გაგახსენდა შვილები მოგცა ღმერთმა, ხო? ნორმალური ეკლესიაში დადიან, ეზიარებიან, ცდილობენ ხო რაღაცას. მე ღვთისმადლით ვარები არა გაქვს. მოგცა ის ქვეყანა, რომელიც მართლმადიდებელია. ხო შეიძლება ისეთ ქვეყანაში დაბადებულიყავ, სადაც არ იქნებოდი მართლმადიდებელი. წარმოიდგინე. ესე იგი ესეც მოგცა. მერე ნახე ქრისტე რას ამბობს. ქრისტე ამბობს, რომ თქვენ ხო გონიათ, რომ თქვენ ამოირჩიეთ. ეხლა მაგალითად, რა ქვია შენ? ანას ეხლა გონია, რომ თვითონ მოუნდა მოსვლა და მეგობარს ვთქვა, თუ შეიძლება მეცვლილიო შენთან. თუ შეიძლება ვიარმასო იარო. ხლა ნახე ანას გონია, რომ თვითონ ამოირჩია აქ მოსვლა, მაგრამ ნახე სახარება რას წერს. ეს ჩვენ რა გონია სხვა რამაცა. სახარება კი ამას წერს. მე ამოგირჩიეთ თქვენ. ანუ ჩვენ რა თქმა უნდა ვირჩევთ კი ეკლესიაში ორი გზა არის, ან ბოროტის გზა, ან სიკეთის გზა, ხო? მე სიტყვაზე ამოვარჩიე, ღმერთის გზა მინდა რომ წყონდე, მარადიული საუფლო მინდა, სიმშვიდე მინდა გულში, ხო? რაღაცა და ამიტომ ეს გზა ვირჩიეს. მაგრამ ნახე, სახარება უფრო გზელია თუ მე ადამიანი. რა თქმა უნდა სახარება შეუცდელია, იქ რაც წერი არაფერი არ ცდება და იქ წერი ასეთი რამაცა. შენ რომ გონია შენ ამომირჩიო. ღმერთი კი არა ჩემო საყვარელ, მე ამოგირჩიე შენ და მე დაგაყენე ტაძარში, ადამიანს თავისით არ შეუძლია ტაძარში და სინათლეში შესვლა, მხოლოდ ღმერთის დახმარებით. რატო? ეგ საიდუმლო და უფალო არის. კიდევ მეორე, ჩვენ შიგნით არის რამაცა, თანიც რა იცის ღმერთმა, ხვალდაზეგე რა მოხდება და რაღაცები წინასწარ გათვლილია. რაღაცა შეიძლება გატკინოს დღეს, მაგრამ იმიტომ გატკენს, რომ შენ მერე გაიხარო მარადიულობაში. ეს ყველაფერი ერთმანეთთან გადაგულად და რას გულისხმობ? აი მოდი ხა შენთვის ფიქრობ შვილზე, ქმარზე, ოჯახზე, სამშობლოზე და უცბად აღმოაჩენ, რომ უფალმა ყველაფერი მოგცა შენ. და ვინ ხა შენ, რასაკეთებ? არაფერს არ იმსახურებ. შენ არაფერი არ გაგიკეთებია და სიხარული ცნემლები წამოგივიდა, რომ შენ არაფერს არაფრის ღირს ღმერთმა ყველაფერი მოგცა იმისთვის, რომ შენ იყო ბედნიერი, იმისთვის, რომ შენ იყო მშვიდად, შენ ცხოვრობდე საყვარელ სამშობლოში, შენ გიყვარდე შენი ტკბილი ოჯახი, შენი მოძღვარი ყავდე, შენი ეკლესია მოგცა და თითქოს ყველაფერი მოგცა საცხოვრებლად და აი ამის გამო რომ წამოგივიდა სრემლები სიხარულის თუ რაღაცა სიტყვა ჩაგიდგება, ვაი მე იტყვი რა კარგია ეს ცხოვრება, რაღაც ამის მსგავსი. მიხვდი? აი ეს არის დაახლოებით ის, რომ ჩვენ ვიგრძნოთ, რომ აი მადლი შეეხო ადამიანს. თითქოს არაფერი არ მომხდარა, მაგრამ აი მას კი ცრემლები მოსდის, სიხარულის, რაღაც ბედნიერების, რაღაც თითქოს მარადიულობას ეხება. ხო, ესე იგი, ეს არის, რომ შენ უკვე კი აღარ გწამს, რწმენა რა არის, რასაც არ იცნობ, არ შეხვედრი ხარ, ღმერთს ხო არ ვიცნობ, არავის არ ჩამოგვითვია ხელი, არც სახეზე არ ვიცი როგორია, მაგრამ ნახეთ რა არის რწმენა, არ ვიცნობ და წამს ის, ვისაც არ ვიცნობ. რწმენით იწყება ყველაფერი, მთავარი ჯერ რწმენა, მაგრამ რწმენაზე აღმატებული ცოდნეობა. ნახეთ, ჩვენ ახლა ვიწყებთ ღვთის ცოდნეობას და წმინდა მამები როგორ ასახელებენ ამას მეორენაირად. წმინდა მამების სახელი, აი მაგალითად დღეს წმინდა იოანე დამასკელი წარმოვიდგეს ამ თემას, რომელიც უდიდესია, ერთ-ერთი უდიდესი მართლმადიდებლურ ეკლესიაში საღმრთო ცოდნის წყარო. მე მაქსიმალურად შევეცადე გამემარტივებინა თქვენთვის, მაგრამ ის რაღაცა ძალიან ფაქიზი გულში ჩამწნობი ფრაზებით ავტოვე, რომ ჩვენ მარტო კი არ ვწამდეს ღმერთს, ცოტა ახლოს მიუახლოვდეთ, ცოტა შევიცნოთ, რა ხელა დიდია უფალი. იმიტომ ამის გარეშე არაფერი არ გამოდის. ნახეთ რას ამბობს. ცოდნაო, შევეცდები, რომ აი პატარებმა ადვილად გაიგონ. აბა მომისმინეთ, ცოდნა ღვთის არსებობის შესახებ ბუნებით არის შთათესილი ჩვენში. ეს ისეთი მაგარი სიტყვაა, მე წმინდანებს სიტყვებს ვერ ვახერხი ხოლმე. ნახეთ, ეფეონ რა გიქრა, ღმერთის არსებობის შესახებ შენში ღვთიდან
ჩადებულია, ჩათესილია. მიხვდი, ანუ ჩვენში ღვთის ღმერთი რო არსებობს, ამის ცოდნა წინასწარ ყველა ადამიანში ჩათესილია. ეს იმას კი ამნიშნავს, რომ ვინც ეკლესიაში დადის იმართვის, ვინც მართლმადიდებელია იმართვის, ყველა ადამიანს აქვს. წარმოიდგინეთ, გაჩნდება არამართლმადიდებელ ქვეყანაში, იქნება თეთრი თუ შავი ფერი, ამას მნიშვნელობა არ აქვს, რა სპეციალობის იქნება, რომელ ქვეყანაში იცხოვრებს, რა საწმუნოების იქნება. ეს არის ყველა ადამიანშიო ჩათესილია, მიხვდი, რომ ღმერთი არსებობს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ არსებობენ ადამიანები, რომელიც იძახიან, არ არსებობს ღმერთი, მაგრამ თურმე მათში ჩათესილია ეს და ისინი რომ ოდნავ შეეხვენ ამ საკითხებს, ისინიც მიხვდებიან ამაში. ეხლა ნახეთ დასამბობს. ის რომ არის ღმერთი ცხადია, ხოლო თუ რა არის იგი არსებით და ბუნებით, ეს სრულიად მიუწვდომელია და უცოდნელია. ესე იგი, ჩვენთვის უკვე ცხადია, რომ ღმერთი არსებობს, ხო, ჩვენ მითუმეტეს ახლა ამბელი ხანია ისეთ საკითხებზე ვისაუბრე, ამაზე ვეღარ ვისაუბრებ, ახლა ღმერთი არსებობს თუ არ არსებობს, ხო? და ამიტომ ეს უკვე ჩვენ ვიცით, მაგრამ ჩვენ არ ვიცით როგორია ღმერთი. აი ახლა წმინდა მამებმა კი ნახე რა ამბობენ. ღმერთი არისო დაუსაბამო. აბა ვინმე ის დაუსაბამო რა არის? ნიკოლოზ. როგორ? არა, მოდი ცოტა ახლო წამოდი და მოუსვინე კარგად. აბა გიორგი. ნას რომ სასრულა. აა დაუსაბამო. ეს დაუსაბამო არის რომ იყო არის და ყოლის. არა. არ დაუსაბამია. რა არის დაუსაბამი რასაც არა აქვს? აი ეგა, დასაწყისი არა. გასოთ ერთხელ, ჩვენ თქვი დაუსაბამო სიტყვა რო ახსენებ, გიორგი ლეონიძეს პოეტურად ერთ-ერთ ნაწარმოებში ასეთი სიტყვა აქვს, რომ ღმერთს ადიდო და ღმერთო დაუსაწყისო, რომ არ დაწყებულ ხარ. აი ეხლა რა არის კარგად აღიცნა. ანდრია რო დაიბადა დედის მუცელში, ღმერთმა ხო ჭადო სული. მიხვდი? აი იქიდან დაიბადა ანდრია. როცა მართლა დაიბადა ის კი არ არის, ანდრია დაიბადა, როცა ღმერთმა უკვდავიდა მარადიული სული დედის მუცელში შთაბერა. მიხვდი? იქიდან წამოვიდა, ასე იგი ანდრია, მანამდე ანდრია არ იყო. მიხვდით რასან ასე გიორგი ასე. მაგრამ როგორც ჩასახა ჩემში ის, მიხვდით? სული წმინდის მადანამა. სული, აბა სულს ადამიანები ხოლმე შევდით, ხო? სულის შექმნა მხოლოდ ღმერთ შეუძლია. და ჩვენ პიროვნება სულია, ჩვენი სიცოცხლე სულია. ესე იგი, მე არ ვიყავი და ჩემი დასაწყისი არის ჩემი დაბადება. ნუ დაბადება გავარქვათ ახლა ჩასახვას და ყველაფერს დაბადება. გასაგებია? ესე იგი, აი ასეთი მხოლოდ ღმერთს არ აქვს. დანარჩენი ყველას აქვს. პატრიარქი ხო რამხელა დიდია ხო ჩვენთვის, მაგრამ პატრიარქი მაშინ მანამდე არ არსებობდა და ესე იგი დასაწყისი მისი სიცოცხლის არის მისი დაბადება. გასაგებია? მაგრამ ღმერთი როგორი ყოფილა? დაუსაბამო ნიშნავს დაუსაწყისი, ან დასაწყისი არა აქ ღმერთს. ეხლა ჩვენთვის ცოტა ეს ნელი გასაგებია, ხო? აბა როდესღაც ხო რაღაცა დაიწყო, მაგრამ ამას ჩვენ ვერ გავიგებთ. აბა მაშინ ჩვენ რაღა ადამიანები ვარ და ის რაღა ღმერთია. თუ ჩვენ ამას მივხვდით, რომ როდის დაიწყო ღმერთი, ესე იგი აი სწავლება ნახეთ, წინა მამა ვიცის ეს, ეს განხთობით მიაღწია. ის არის დაუსაწყისი, ანუ დაუსაბამო. მივხვდით ხო რა? რა ყოფილა დაუსაბამო ანდრია? მას რომ დასაწყისი არ აქვს და არ დასასრულს. ხო, დასასრული მერე იქნება, ანუ დაუსაბამო ნიშნავს, რომ დასაწყისი არა. დასაბამი დასაწყისი ნიშნავს. მივხვდი? დასაბამი და დასაწყისი შინაარდით ესია, მაგრამ საერთო სიტყვა უფრო დაუსაბამო. ჩვენთვის უფრო კარგად გასაგება და ლეონიძისეულა, ეს არის დაუსაწყისი, ან დასაწყისი არა. მარტო ღმერთს არა დასაწყისი. ას ანგელოზებსაც გვაქვს დასაწყისი. არა, ანგელოზები არიყვნენ, ხო, დასაწყისი აქვს. დაუსაწყისები არავინ, არც ანგელოზები, არც თავარანგელოზები, არც ქერუბიმები, სერაფიმები, არა, ყველას თავის დასაწყისი. ვის არა აქვს მარტო დასაწყისი? ღმერთს. მივხვდით, ხო? მივხვდით.
აბა უკვე მე რა საინტერესოა დაუსრულებელი როგორია? დასასრულებელი ყველა მიხვდით ადვილად გავიაროთ. საუკუნო როგორი იქნება? საუკუნო იგივე მნიშვნელობისაა როგორც დაუსრულებელი. ანუ საუკუნო კი არნიშნავს მარადიულია. საუკუნო არნიშნავს 100 წელი. ჩვენი განზომილებით არა 100 წელია. საუკუნო შეხვდება მე შოთა რუსთაველში. საუკუნო ნიშნავს მარადიულს, ანგრძელს, ისე დაუსრულებელს. მე რა თქმა უნდა საუკუნოს მარადიული წნობა. აა ეს არის მაგარი, შეუქმნელი. აბა ვინმე? გიორგი. იყოდა, ანუ არავის არ შეუქმნია. თვითონ შექმნა ყველაფერი, ანუ იყო და აღარ სრულდებოდა. აბა შეუქმნელს როგორ ახსნა? ამერთი არის შეუქმნელი წერი. რას ნიშნავს შეუქმნელი? ღმერთი არავის არ შეუქმნია. თვითონ არის სხვისი შემქმნელი და თვითონ ღმერთი არავის არ როგორც არ დაწყებულა, ისე არავის არ შეუქმნია. მიხვდით ხო? ეს ყველაფერი რასაც უყურებთ, მისი შექმნილია, მაგრამ თვითონ ის არავის არ შეუქმნია. ხო მაგარი? აგით აუ ახლა მოდის ძალიან მაგარი სიტყვა და ძალიან გაგიგრძნობთ განსაკუთრებით უბრალოდ. მარტივიო წერი. და მაგარი სიტყვა, მარტივი. და ჩვენ კიდე თურმე რატო ეჭუნებით? იცი ცოლებს და ცოლები ქმრებს. ვართულებთ სიტუაციას. თურმე რო გავამარტივოთ, საერთოდ ჩხუბი არის. და რატო გამარტივება რა არის, იცი? აი მოდი ერთი წუთი და დაჯიქი ჩემსაყარე მოდი. დასვი. არა, კი არ გამომდინარე ჩხუბის დროს. ჩხუბია თქვა, ცოლმარი ჩხუბობს და უცბად გაუნადრა გონება. და ეუბნები, მოდი ერთი ჩემსაყარე, ერთი წუთი დაჯიქი და რაღაც საქმე. ანუ რა საკეთო? ამარტივებ რა სიტუაციას, დაჯიქი ხო. ანუ ახლა ეუბნები, ერთ შეკითხვა მაქვს, სანამ ახლა გავარჩევდეთ რა საქმეებს. ხო, დიყვარო არ. ო მოი საერთოდ დაიწყე ახლა ეს ისე გომარო აი აი ხოი წერტი წიგი დაიწყო წიგი დიყვარო არ. ო кай მიყვარ ხა მე რაღაცა ხო მაგო თავარია ხო თქვა ხო ხო და მის მიყვარ. თუ გაბრაზებული იყო არა. არა, უნდა აღქმევინო. თუ აღქმევინე, უკვე განიმუხტა ცოტაოდენ სიტყვა. მე ეხლა ნახე. ჩვენი სული ხომ არადიული. აქ შეული დროები თავად. შენ ჩაგდება იმიცაში, მე ჩამდები დრო მოვა და ხო. რომელი წინიო, რომელი არა, მაგას მნიშვნელობა 10 წელი, 20 წელი კიდე იყოს, აკეთე გარეთ არიშო. მაგრამ თავი რა? ჩვენი სული აღგრძელებს სიცოცხლე. რომელიც უნდა წარსდეს უფლის წინაშე, შენი, ჩემიც. შენ სასამართლო მოგიწევს, მე სასამართლო მოგიწევს. იქიდან ორი გზა არის. ან ჯოჯოხეთში უნდა გვიკრან თავი, ან სამოთხეში. ესე იგი, შენი მიზანით სამოთხის დაბრუნება, ჩემიც. ხო? ეხლა ნახე, რა მარტი, აი მარტივი ესა. თავი შენი საკეთებელიც ეგ უნდა იყოს, რომ სამოთხე როგორ დავიბნო. ჩემი საკეთებელიც ეგ არის, სამოთხე როგორ დავიბნო. თვითონ ვიცი რა დროები თავი. ხო და ნახე ერთი მიზანი. ხო, ვინ აყვას მტერი, მოდი ახლა იმაზე ვისაუბრო. შენც ერთი მტერი ყავს, მე და შენ ერთი მტერი ყავს. ის არის რომ ვიწევწავ გონებად შენც და მეც. ამიტომ ყოველი ჩვენი ჩხუბი იმის იქიდან მოდის. შენ იმას გეუბნება, მე ამას მეუბნება, მე იმას არ გიტყვი, შენ იმას და ჩვენ მართულებ და. ნახე ღმერთი კიდე იონე დამასკელი კი ამბობს. ღმერთი არის მარტივი. სიყვარულიც როგორი გამოდის? მარტივი. სიყვარული ყოფილა ძალიან მარტივი და თუ გავამარტივებ, კი აი სიყვარზე რა ჩხუბი რატომ? მოკლედ ახალი ძალი შემოვიდა და თქვა რომ ეს მაგი და ახალი წონს ამაც აი რომ გავდივარ რა ესე ვიჯახები და ხო და ეს მოკიდა ხელი გაათრია იქით დასა. მოვიდა ქმარი, უბრალოდ დედამიწის როგორ უნდა ჩაუტარო, თავშვილი გაზრდილია და ანუ სიძიძე და ეუბნება რომ მე ამ ოჯახში უკვე დეფინიტივა სიცოცხლეც აღარ გიდა. რატო დედა რა ხდება? როგორ მარტო რომ სადაც რატო დედა რა ხდება? ხო ბიჭი აღება. რო ხოთა აი შენი და არაფერი აღარ მოხდ. შენ მოყვა შენ რჩეულს ჩემი და ნადგომული მაგი და არ მოხსნას. აუ ანუ სხვა ფორმით აი გაუგრძელა. რა მოხდა? მითხა გადადგა. ეხლა დაიცა მეფე. დიდი ამბავი თუ გადაიდა. ხა მარტივად რომ კაცისთვის თორმე არანაირი მნიშვნელობა ვერც კი მიხვდება. თორმე მაგი და იქით იდება თუ იქით. საერთოდ მნიშვნელობა მეტად კაცისთვის თორმე წვრილმანი საკითხები არაფერს არ ნიშნავს.
ქალისთვის პრობლემას საკითხებშია სიყვარული. ხო და აი ეს პრობლემა ხედავ, ანუ ჩვენ ახე ამ პატარა რაღაცას ვართულებ და მე იქ იმას კი არ უნდა მაგიდარატო და ჩემს როგორ თქვენ დაგხოცო ჩემ ჩემი დედა არ გომოგწო ჩემი არაფერი არ შეხეს შევიტანი მან ვიცი ანუ სინამდვილეში ძალიან მარტივად რომ მიუდგეთ გავართულებ ჩვენ საქმე როცა არის ძალიან მარტივი საქმე აი მარტივად ასე გეტყვი ჩემო საყვარელო დაჭი ქიოპეთი წიცი ხო უნდა უღონდეგენი შეახსენო და სული მარადილია ეს მაგიყვანს ორივეს პეი ორივეს ან სამოთხია ან ჯოჯოხეთი სხვა ვარიანტი არ არის მერე ჩვენ ვიყავს ერთმანეთში ხო იმიტომ დავიწერეთ ჯვარი ამიტომ ჩვენ ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეთ მე შენი ნაკრი უნდა ავიტანო შენ ჩემი ნაკრი ჩვენ ამ ნაკრის სატანაში ვიწმინდები და ამ გაწმენდით უნდა მოვიპოვოთ სამოთხე სხვა მე გზა არ ამაქვს სამოთხეში მხოლოდ შენ ახარ ჩემის ჩემი სამოთხის გზა, სამოთხისკენ მიმავალი გზა, შენ ახარ ჩემოძიფას, ამიტომაც მიყარხარ ყველაზე ძალიან. ეს ხო მართლა ესია. სხვა მეტი გზა მე არ გამაჩნია. ნახე ახლა როგორცო გამარტივდა. როგორ ახლა რა ვქნათ, აბა ვიჩუბოთ თუ აღარ ვიჩუბოთ. უკვე აღარ არის საჩუბი არ როგორი არ ჩვენი წერი გავამარტივეთ და სიყვარული ძალიან მარტივია და თუ ბოლო-ბოლო ამის გადადგმა კი დაнахე რა მარტივია. ერთი საინტერესო აზრი გამიჩნდა ჩემო საყვარელო ეუნი. რა დაიჭირები და მიათრევა მაგ. ეუნები რომ შენს მეტი ვინ ამყავს, მე აქ იმიტომ მოვედი, რომ შენ გაგაბედნიე. ნახე მართო მართო მარ გიყვარს და იმიტომ გაყვევი ხო? აბა რატო გაყვევი? ხო, მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს და თუ შენი ნებართვა იქნება, თორე თუ არა და სადაც გინდა იქნა. რა გეტყვის ჩემო ნახე? აი აქ რო გამისა მოდივარ ხო ნამაზ ვეჯახები და ჩამილუჯ და ქალი ახლა ეტყვის ნამაზად რა უნდა თუ შენინება იქნება ეს მაგი და ამ გავდგა და ნახეთ რა ხელა გზა გამოჩდება ოღონ თუ შენინება იქნება და რომელი ქმარი ეტყვის ამაზე უარს იმიტომ მარტივად მიზრილია ეს ამბავი ყარაოჩი სიძგერ საფისადკა დაეჯახეს დიდი ამავე ასე გარანტი პრობლემა ო შეხვედრის დავიმახსოვროთ ჩვენ ძალიან ასეთი რაღაცა ეხლა ეს ძალიან საინტერესოა კაბა დააკვირდით სიტუაციას თუ გავამარტივებთ თურმე ყველაფერი თავის ადგილზე დადგება რატო? თო ღმერთი თვითონ ყოფილა მარტივი. ღმერთი თუ მარტივი ესე იგი სიყვარულიც მარტივია. მე სანამ ამას დავიკითხო პირიქით მეკუნა ყველაზე რთული სიყვარული მეკონა და ყველაზე რთული ღმერთი. მაგრამ აი წინდა მომენმა იციან სწორე რა. და ჩვენ თურმე ხლართავთ და ვართულებთ ამაშია ჩვენი უბედურება. ჩვენ რო გაგვახსენდესო, რომ ერთი და სიყვარული მარტივია და თული სიტუაცია გავამარტივოთ, თურმე ძალიან ბევრს მოგვიგებს ხოლმე. აბა გიო. ღმერთი თუ სიყვარულია და ღმერთი თუ მარტივია, მაშინ სიყვარულის მარტივი იქნება. ხო, რა თქმა უნდა, ხო ეგ გავთქვი და ძალიან სწორია. უსხეულო როა ვიცით და დრო არ დავკარგოთ, უხილავიც ვიცით. მიუწდომელი, როგორი ყოფილა მიუწდომელი? შემდეგი. აბა მიუწდომელი. აბა მიუწდომელი. მიუწდომელი იმასთან წეოდა მიუწდომა შეუძლებელი. შეუძლებელია, იმას ვერ მიწვდები. მაღალია, დიდია, ბრძენია, აი ვერ მიწვდები. მიხვდი აი სიტყვაზე 3 მეტრიან ხეს, კენწეროზე მიწვდები, აქედან ასე რომ შვები, მიწვდები? მეცოც ვერ მიწვდები, ძეო. მიხვდით რა არის მიუწდომელი? ნიშნავს რომ ვერ მიწვდები. ვერ მიწვდები. ვერასდროს ვერ მიწვდები. კეთილი კეთილზე არ დავწერთ ხო დრო კეთილი ვიცით რაც არის სამართლიანი რას ნიშნავს აბა სამართლიანი მას ნიკოლოზ მას აბა სამართლიანი აი მაგასაც დაინახა რომ ვინმე უნდა საჩხუბება და არ უნდა რომ თქვა და რო ეკითხებიან და სამართლიანად რო იტყვის წორ პასუხს ხო ანუ იცის მაგან ვინ არის იმიტომ რომ იმან გულის გულის ფიქრიც იცის და შეცდება? აი მაგალითად მე შეიძლება როგორ შევხვდე, იცი? დავინახე რომ ამას მოუვიდა ჩხუბი, მაგრამ მე როგორც დავინახე, ეს არის მართალი. მე შეიძლება შევცდე ხო დავინახო რაღაცა, მაგრამ აი მან ამითხრა თავი საიდუმლო სიტყვაზე, იმან რაღაცა ცუდი სიტყვა უთხრა, მაგრამ მე არ მითხრა და მე ეს გავამართლე, ის თქვენად გავამართლე. სიტყვაზე ვიძახე, მაგრამ ღმერთი შეცდება? მე ადამიანი ვარ, შეიძლება შევცდე, რაღაცა დავინახო, რაღაცა ვერ დავინახო. რაღაცას მიუხვდე. რაღაცას ვერ მიხვდე. რაღაცა მითხრა, მაგრამ რაღაცა არ მითხრა. მე ხვდი და მე რა გავიგე მე. მაგრამ ღმერთმა ყველაფერი იცის.
რას ფიქრობ ისიციცის, რაც უნდა მოხდეს ისიციცის. ხო და ის შეცდება, ანუ ყოველთვის სამართლიანი. მე შეიძლება მინდოდეს სამართლიანი, ყოველთვის ვერ ვიყო სამართლიანი. მიხდი? ღმერთი კი ყოველთვის სამართლიანი. მიხდი? ხო რას ნიშნავს სამართლიანობა? ყველა ქმნილების შემოქმედი. თქვით რომ თვითონ შეუქმნელია, ანუ თვითონ შექმნა ყველაფერი. ყოლა ძლიერი გასაგებია, ყოვლის მფრობელი. ანუ ყველაფერი მის ხერხთა, თვითონ აქვს. ყველა სიცოცხლე ჩვენ მას უყვია, იცი? უნდა დაიყოს თუ ყველაფერი მაგის ხელში. სიმდიდრე მის ხელშია. სა თანამდებობა მის ხელშია. ქვეყნის სიძლიერე მის ხელშია. ჯანმრთელობა მის ხელშია. ყველაფერი არის ღმერთის ხელში. ყოვლის მფრობელი ამას ყოვლის მხედველი. მე მაგ რას ნიშნავს ყოვლი? ყველაფერს ხედავს. ყველაფერს ხედავს. ის რაც არ ჩანს, ხედავს? კი. ყველაფერს ხედავს. აბსოლუტურად ყველაფერს და ბოლოს. თქვენთვის ბან ბოლო მაგარი შემოვა. სამი წეტილი დავუშვით, ძალიან ბევრი იყო ცოტა დავტოვე. ყოველთა წინა განგები. ახეთ რა მაგარი რა. აბა უნგარი. ბაქრას ყოველ წინა მომგები ნიშნავს, ანუ წინას არ უკვია და წინას არ იცის რა მომხდება. წინას არ იცის, მე რამდენი წლისა გარდავიცვლები? იცის, ახლა მეაქედა რომ გამოვა რა მომხდება? შენზე იცის? ამაზე ყველაზე იცის. ყოველი წამი და წუთი იცის. კიდე ერთი მაგარი გითხრათ უფრო მაგარი? ზეცაში უკვე 64-ში ბავშვებო სიცოცხლის წიგნი. რომელიც არ შეკრული, დაბეჭდილი და ვინც 64-ში მოხდება უკვე წერია ყველა. წერია ყველა, ჩვენ ამ წერივართ მე და კეთევან, მე არ ვიცი წერივართ თუ არა. არჩა ვიცი კეთევან, არ ვიცი. მაგრამ ღმერთმა იცის. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩემი ბედი უკვე გადაწყვეტილი. ჩემი ბედი ჩემს ხელშია. მე თუ ღმერთისკენ ვივლი, ჩემი სიცოცხლის ღმერთისკენ წავიყვან, მე ჩავეწერები იმ წიგნში, მაგრამ ღმერთმა იცის წინასწარ მე როგორ ვიმდი, რას გავაკეთებ, კეთევანიც იცის რას გააკეთებს, ყველანი იცის, ამიტომ იქ ის წერია, რომ წინა გამგებია ყველაფერს, უკვე წინასწარ იცის ეს ყველაფერი. იცით რა წერია კიდე? ღმერთმა ისიც იცოდა ადამიანს რაც მოუვიდოდა. ღმერთმა ისიც იცის მე რა შეთხოვებს ჩავიდენ. მერთმა ისიც იცის, რა ტკივილი მომივლინოს და რომელი ტკივილი ჩემთვის სასარგებლოა და რომელი არა. რომელი მატკინოს და რომელი არა. როგორ მატკინოს და რა დროს მატკინოს, ესეც კი გათვლილია. მაგრამ ყველაზე მთავარი რა წინა განგებულებაშია, მისი წინა განგებულების მთავარი მიზანი ის არის ჩვენ სიცოცხლის წიგში ჩავეწერეთ. ანუ ჩვენი ცხოვრებით რო ცხონდეთ. აი ყველა წინა განგება შეიძლება გაგკინოს 10, 100, 1000, მაგრამ ყველას იმიტომ ტკენს, რომ სათასასუფეველი დაგიგდოს. შეიძლება არ დაგჭირდეს ბევრი ტკივილი და მარტო ერთი გაგკინოს, მაგრამ თუ ერთი ტკივილი არ გეხოფა იმისთვის, რომ ყველაზე მთავარ მიზანს მიაღწიო, რომ არადიულ სასუფეველს, მაშინ ბევრი ტკივილია შენზე დაშვებული. ამ ჩვენ მე გავაკეთე თაბა. ჩვენ ტკივილები ჩვენანი აქვს ხელწოდებს. დიახ, ჩემო ხარ. ეხლა უყურეთ, დაუჭირეთ. ერთი მხოლოდ ღმერთი არსებობს, რომელსაც არ სჭირდება მეორეო. ნახე რა მაგარი. მე ვეგე მაგალითად, ხო, კაცი ხო არ, მე ქალი ჭირდებოდა და სულ ვეძებდი ჩემნესთან დარეჯანს და მეთმა გამომიგზავნა და რო ვიპოვე, უკვე გავნისე, მეც აღარ მჭირდება ქალი, იმიტომ რომ ჩემი ქალი ვიპოვე უკვე და ჩემი გული გაიშო სიყვარული. მიხვდი? ესე იგი, ნახეთ რა არის ასეთიო. მარტო ერთი როა. მეორე რო არ სჭირდება, არც ადამიანიაო, წმიდანო. არ ცხოველიაო, არ სპრინველი, არავინ ქვეყანას ასეთი მხოლოდ ერთადერთია, რომელსაც მეორე არ სჭირდება. იმიტომ ის ხო სრულყოფილი და მას აღარ სჭირდება. და ადამიანი ყველა დაცემულია. მიხვდი და ვინაიდან დაცემულია, ჩვენ სჭირდება შეფსება ამ დაცემულობის. იესო ქრისტე მოგვევლინა მხსნელად. ჩვენი ცოდები გააკრა ჯვარზე, თავისი მკვდარის ხეული აღადგინა და დაამტკიცა, რომ ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთია და კაც მისცა შანსი ცხონების და გადარჩენის და აიბრუნოს თავისი დაკარგული სამოთხე. ეს ყველაზე დიდი მოვლენაა. კიდე უფრო სწრაფად გავიაროთ ის მომენტი, როდესაც ჩვენ გავლილი გვაქვს ანგელოზი როგორ დაეცა. ღმერთობა რომ მოინდომა, ხო გახსოვთ? ანუ ანგელოზმა უნდა ღმერთობა.
ეს იცი რას ნიშნავს, აი ჩვენ რო ერთ-ერთ ჩვენთანაც ეხლა რომ მოუნდეს მეთქვა. ხო, ჩვენთვის ხო მინიმუმ სასაცილოა, რომ ადამიანი როგორ გახდება ღმერთი, ხო, გავეცინა. აი ესეთივე იყო ანგელოს რო გაუჩნდა ერანზრი, რომ ღმერთი გავხდება. მაგრამ აი ამპარტან და რა მოუვიდა მე თავარ ანგელოზი რას დაემსგავსა? ეშმაკს და ანგი იყო ანგელოზი და გახდა ეშმაკი. აი ამპარტაუნებამ რა იცი? და ასე მოსდის ყოველ ადამიანს, რომელსაც გონია, რომ რაღაცას წარმოადგენს. ანუ თუ შენში რამე კარგი გამოდის, საფრთხო რაღაცას ასიკეთო. ეს ყველაფერი სული წმინდის მადლით, ანუ ღმერთის მადლით გამოდის. და თუ შენ როდისმე იყო, აი რა კარგი მასწავლებელი, რა კარგად ჩავატარე, რა კარგად დაუწევე, რა კარგად მოიქეცი. ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ ყველაფერი წალში ჩაყარე, ამპარტავანი გახდი, დაგეუფლა იმ ერთ სიტყვაშიც კი უკვე ბოროტი და ჯობდარსულ არაფერი გაგეკეთებინა. ამიტომ ჩვენი ძალა სიმდაბლეში. სიმდაბლის გარეშე სული წმინდა გულში ვერ შედის. მთელი წიგნი ჩვენი ამაზე იქნება და ჩვენ ორი საგანგებო გავკეთილი გვაქვს სიმდაბლეზე, იმიტომ ყველაზე მთავარი, რას ჩვენ უნდა სულ ვიმეოროთ და ვიმეოროთ და ეს მთელი წელი ერთმანეთს ვახსენოთ, ეს არის რომ ჩვენ უნდა პირველ რიგში მოვიპოვოთ სიმდაბლე. სიმდაბლის გარეშე ყველა გუთხარით რომ ეშმაკი შეძლა ერთ მოძღვარსო და ან ყველაფერი შეძובה გარდა სიმდაბლისა და სიმდაბლის ადამიანი. ოჩა, იმედი რა კარგად დაიმახსოვრა. ერთადერთი რიცი შეგვიძლია ბოროტის დამარცხება, ეს არის სიმდაბლე. აი კიდევ მეორე, სოფლის ჭუბი იწება და როგორ უნდა დაამარცხოთ გასწავლეთ ახლა. პირველ რიგში რაც უნდა უთხრას, ას არ გამწავდება საქმე. უნდა უთხარ ჩემი ბრალია ყველაფერი ჩემო. ეხლა მივხვდი რომ ჩემი ბრალია ყველაფერი და მაპატიე თუ შეგიძლია. მორჩა. ის ბოროტი აღარ ჩაჭანდება. სადაც იქნება მაპატიე, ჩემი ბრალია, ჩემ მე დამნაშავე ვარ, შემინდე. მაპატი ბოროტი უკვე გარბის. თუ ბოროტი გარბის, ვინ მოდის? მერტი მოდის, სიმდაბლეში უკვე ღმერთი. სინამდვილეშიო, წმინდა მამა ამბობს, ბოროტება არ არსებობს. ბოროტება სხვა არაფერია, თუ არა სიკეთის ნაკლებობა. სიკეთის ნაკლებობა დაემართ. მიხვდი? ესე იხსნება, მეგონი ერთხელ ახსენე, რომ არ არსებობს თურმე სიბნელეც. ეხლა დროს არ დავკარგავ, მაგრამ როგორ მტკიცდება? რო გამორთო შუქი, ო არის სიბნელე. აი ვიტყვი, სიბნელე. არის სიბნელე ვიტყვი, რა არის გიავა სიბნელე. აი, ავანდი შუქი, საწავდა სიბნელე თუ არის. ესე იგი, ასე მტკიცდება. სინამდვილეში სიბნელე არ არსებობს. სადაც არ არის უბრალოდ ნათელი იქ არის, თორე სინათლე რო შემოვიდა, საწავით თუ არსებობს და აღარ არის გაქრა. მიხდი? ასევე ყოფილა სიკეთე და ბოროტება. სიკეთე არის ყველგან ღმერთმა ამიტომ სიკეთე შექმნა, მაგრამ სადაც სიკეთის ნაკლებობა, იმას ვეძახით ჩვენ ბოროტებას. მიხდი? ეს ახლა რატოა ძალიან საინტერესო, რომ შოთა რუსთაველი ამაზია დაფუძნებული. თავარი ხერხემალი ამ ნაწარმოებისა ეს არის და ასე ხსნის შოთა ბოლოს ესე ამთავრებს: ბოროტსა ძლია კეთილმან, არსება მისი გრძელია. იმეთქვის რა არის გრძელი არსება მისი. მორჩა არ დასტრუნდება მისი სიცოცხლე, დაუსრულებელი იქნება მარადილოს ამ ყოფილში. რა კაი ბავშვებია, რა კარგად ჯობია. ეხლა უყურებთ ამრიგად ყველა ბოროტება და უცმინდური ნება მათ მიერ არის მოგონილი, ბოროტების მოგონილი. ამასთან ნება აქვთ მიცემული, შეუტიონ ადამიანს, ღმერთიდან აქვს ეს მიცემული, მაგრამ ვინმე სიძულება არ შეუძლია. აი, მე გაიძულებენ რომ კაცი მოკლა. მაგრამ იმას შეუძლია აზრი მოგაწოდოს, რომ მოკალ, მოკალ, ტვინი წაგიმოს რო იტყვი. მაგრამ თვითონ რომ მოგაკვლევინოს, ეს არ შეუძლია. ამიტომ სინამდვილეში თუ მოკლავ ცოდვა ჩემსი. მაგრამ თუ ესეთი აზრი მოგივიდა, მოკალი, ეგ შენი ცოდვა არა, მაგრამ შენ რომ მე იწებ ფიქს როგორ მოკლა, ეს უკვე შენი. ანუ ეს მაგ ყველას ეუბნება, მოკალი, მოპარე, ყვილი თქვი, დაამსირე, არ წახვიდე წირვაზე, არ გააკეთო სიკეთე, ის ყველას ეუბნება, მაგრამ შენ უნდა იყო გზელი, უნდა იცოდე რა არის საფრთხო, რა არის საფრთხო საწინააღმდეგო. ეს წაგეყვანს ჯოჯოხეთში, ეს მოგაკვლევინებს არსება მისი გრძელიას, რომელიც არის სიკეთით სასუფეველში გრძელდება. ეხლა ჩემოდ ვიფასებო ძალიან მნიშვნელოვან მომენტზე გადავდივართ. ეს არის დიონისე არიოპაგელი,
ასეთი წმინდა მოღვაწე პირველ საუკუნეში არსებობდა, რომელიც დიდი წმინდა მამაა, დიდი წმინდა მამაა და ნახეთ რას წერს. ღმერთი არის მსოფლიო შემოქმედი და მსოფლიური მომწყობი, მიზეზი ჰარმონიისა და დაუშლელი წესრიგის, წესრიგისა. ყოვლად მსოფლიოში, მიკროკოსმოსშიო. ეხლა დაუკვირდით აქ რა სიტყვებია. დაუშლელი წესრიგი, ანუ წესრიგი იცით რა არის? ზეცაში. აბა წესრიგი იქ არის თუ არა? ანუ არის ანგელოზები, მეორე მოწესრიგებულად მაღლა მდგომი, წყობრათ არის ეს. მეორე მაღლა მდგომი არის მთავარ ანგელოზები. მეორე ასე მიდიან და მიდიან სერაფიმები, ქერუბიმები, ძალმი, საყდარმი და ეს არის ძალიან ლამაზად მოწყობილი და ვინ მოაწყო ეს? ღმერთმა და შოთა რუსთაველი ასეთ სიტყვას უწოდებს. ამ წყობის მომწყობი, ანუ ვინც მოაწყო ეს. და ნახეთ, ეს სიტყვა ჩვენ გადავიტანეთ სათაურში. ვეფხის ყაოსნობა ხო პირველი სათაურია, მთავარი. და მეორე დამატებით სათაურია შერთვა ზესთ მწყობრთა წყობისა. ანუ ვინც ეს ლამაზ და ნახეთ იონისე არიოპაგებში უკვე ერთ-ერთზე ჩდება. ეს წმინდა მართლმადიდებლური წერალია, იონისე არიოპაგელი და შოთა პირდაპირ ერთ-ერთში სვავს. ეგრე რო ეუნებიან მართლმადიდებელი არ არის და პირდაპირ მტკიცდება, აი ხო ხედავ. მწყობრთა შერთვა, ანუ შერთვა სად? შეერთება სასუფეველთან, ხო შეერთება. ზესთ შერთვა ზესთ, ანუ ზესთა ზეცის ზესთა მწყობრთა, მე რო გითხარით, მოწყობილი, მწყობრი, მწყობრი, მწყობრია, ხო, მოწყობილი, ანუ წესრიგია, წესრიგია, აი ის ვინც მოაწყო, მწყობრთა მწყობისა, ანუ შეერთება ღმერთთან. ანუ ვეფხის ყაოსნობა არის იგივე განკუთობა, ანუ შეერთება ღმერთთან. არსება მისი გრძელია, ანუ რო არ დასრულდეს, იქეთით არსება. ეხლა დაშვნა, ქრისტიანული თვალსაზრისით ერთი, ანუ ღმერთი არის წყობი მწყობრთა. წყობი ყოვლად მსოფლიოსია. ყველას მომწყობიო და დაუკვირდით აქ რა იყო ნათქვამი. ერთი. ღმერთი ერთი. ეს არის საიდუმლო სახელი სამების. გახსოვს რო თქვით, რომ ეს ერთადერთია, რომელსაც მეორე არ ჭირდება. ასეთი მხოლოდ ღმერთია. კაც ხალი ჭირდება, ხალს ხალი კაცი ჭირდება, ხო? ერთადერთი ვისაც არ ჭირდება არავინ. ეს არის ღმერთი. ეს იძახის ერთია ღმერთი, რომელსაც მეორე აღარ ჭირდება. ესე იგი ერთი მიყოფილა, აი ეს საიდუმლოებები ყველაფერი შოთასთან შეხვდება. ეხლა ჩვენ ფაქტობრივად ბოლოსყა ვიტყვით ასეთ რაღაცას. ზიარებაო, ეხლა ნახეთ რა არის ზიარება. ზიარება სიტყვა ჩვენ ხო ეძახით, რომ ჭამთ ქრისტეს, ღმერთსაც ჭამთ, ხო? ღმერთი შედის ჩვენში. ანუ ზიარება ნიშნავს ადამიანის და ღმერთის გაერთიანებას. შერთვა იგივე შერთვა. ოღონდ აქ ხდება შერთვა. ნახეთ რა უცნაური ოფარი, რა საყვარელია. როგორ არ უნდა გიყვარდეს, რომ დაფიქრდე რა გააკეთა. იმისთვის, რომ შენთან იყოს და მოგარიჯოს ის ღვთაებრიობა, რომ ბოროტის ხელში არ აღმოჩნდე, ჯერ ხო ეკლესია შეგიქმნა და გეუბნება, ეს არის ზეცა. მიწაზე იქნები ზეცა აქ. აქვე ზეცა შეგიქმნა. ანუ დროებითი სამყოფელი ზეცის, მიწაზე შეგიქმნა და გეუბნება. მოდი ჩემო საყვარელო, რომ მომეცინება, რომ მე შენში შევიდე. ის შენი გულისთვის ჯვარზე გაეკრა, ნახე რა გააკეთეს. შენი ცოდვები უკვე წინასწარი განგები, შენი ყველა ცოდვა გააკრა ჯვარზე. წინასა სულ ყველა ცოდვა რასაც შენ ჩაიდე. მე აღდგამ უდრეთითო შენ დაგანახა. შენ დაგანახა, რომ შენც ასე აღადგენ, ანუ სიკვდილი დაგიმტკიცა, რომ აღარ არის, ნუგეშინია. და ნახე ახლა ბოლოს ყველაზე მთავარი. ყოველ დღეს ზოგიერთ მონასტერში ყოველ დღე წირვა. ნუ ყოველ კვირა, გაი. ყოველ კვირა, პური და ღვინო გადაიქცევა ნამდვილ ღმერთთან, ღმერთის სისხლთან და ხორცთან და გეუბნება, მოდი შემჭამე, რომ მე შენში შევიდე, რომ დავწვა შენში არსებული ცოდვა, რომ აქვე სასუფეველი და მწყობრი, მწყობთან, მწყობრის მწყობთან, ანუ ღმერთთან შეგაერთო. ჩემოთ რო არიხო, რო არ გაგიჭირდეს, ბოროთა ბრძოლა არ არის ასწავული. ესო კარგად დავაცნობიეროთ ჩვენ ასთანავა. როგორ არ უნდა წამოვიდეს ამაზე კაცები? აი წირვაზე რომ დადგე და ესო გაიაზრო, უთამარები გააკეთა შენთვის. ჯერ სულ არ ჭირდებოდა სამყარო შეგიქმნა, მერე უყურე, თვითონ უცოდველმა შენი ცოდვები ყველა ცოდვა უკვე ჯვარზე გააკრა. გამოგიგზავნა მღვდელი აღსარება, ჩააბარე რამდენი ცოდვა, მეტი რა გიყოს.
მერე აგერ გაზიარებსო ყოველ ყირა თუ გინდა ყოველ დღე შენში იყოს რომ ბოროტება ვერ დაგაქვს მეტი რა ვამბობ არ არის საოცრება ხომ თი როგორ შეიძლება რომ კირილამდე არ მიგიყვანოს ისე არ გიყვარდეს რომ ცემლებიც ამოგვიდეს უბრალოდ მადლიერების რომ შენ ეს ყველაფერი იცი შენ აქამდე ეს არ იცოდი კაი მაგრამ ეხლა ხო უკვე იცი აი ეს არის შეცნობა ღმერთის ну и შენთან ძალიან ახლოს არის აი მას შენში უნდა ყოფნა იმიტომ რომ შენთვის შექმნა ეს ყველაფერი და უნდა რომ ბედნიერი იყო და ყველაფერი გააკეთა რომ შენ იყო ბედნიერი და შენ კიდე იმ გულის კარების გავლება წერტი რა გინდა გადაატრიალო რა ის გასახები და რომ გაიხსნას რა გული ერთადერთი რაღაცა გევალება მოკლედ ეხლა ამ გვიწერია ერთადერთი რაღაცა სამსაფეხურად იყოფა ეს ზიარებაო ანუ რას მოგვიტანს ეს ბრძოლა რასაც მოწის პაუსნობა ქვია ანუ გულის გაწმენდა ცოდვათან ნებებისგან გულის გაწმენდა რა შედეგებს მოგვიტანსო სამი საფეხურია გვეუბნება პირველი საფეხურს ნიშნავს გაწმენდა ცოდვათან გაწმენდა პირველი საფეხურს ნიშნავს გაწმენდა როგორც გულში გულიდან იწმინდება სული წმინდის მადლი შედის მეორე საფეხურს ქვია ჩემო ძვირფასებო გაგრძინება ანუ განათლება განახდა ადამიანს წინავს უკვე ეს მარტო სულიერ წინვალებაზე აღარ არის რომ შეხედა უკვე წინავს ადამიანს არსებობს კიდე მესამე ნათელი ეს არის განხრთობა უკვე განხრთობა ისიც რა არის აი ლოცვის დროსო აიწევა ჰაერში ასეთი დიდი წმინდანებიც იცის კაცობრიობამ ძალიან მცირე მაგრამ გრიგოლ ხანძთელი ასეთი იყო მარიამ მეგვიპტელი ასეთი იყო და უამრავი სხვა მოკლედ ეხლა დავიწყოთ ვერფხის ყაოსნობა ჩვენი თემა. ეხლა ყველაზე საოცარი. შოთა რუსთაველს ხო აბრალებდნენ. კიდევ ვიმეორებ, მეცნიერმა ვიქტორ ნოზაძემ ორი ფურცელი შეაგროვა. რას აბრალებენ მართლმადიდებლობის დარღვევაზე შოთა რუსთაველს. მანიკეველიზმი რაღაცა ყოფილა დაავადება საწუნოებაში. ნეოპლატონიზმი, მუსულმანობა და ასეთი რაღაცები, ანუ საწმუნოებრივი დაავადებები. ჩამოწერილია რეები არის კაც დაბრალები. ეხლა რა გააკეთა ამ მეცნიერებმა? ყველა ეს დაავადება საგანგებოდ შეისწავლა, გამოიკვლია, შეადარა შოთას და აღმოჩნდა საერთოდ კავშირი არა აქვს არაფერთან. და ბოლოს თქვა: "აეხლაო, დადგა ჯერი რომ ერთადერთი დავრჩაო რა, რომ განვიხილოთო. ეს არის მართლმადიდებლობა." და იწყებს მართლმადიდებლობა. ეხლა თურმე რაშია საქმე? მაშინ ასეთი წესი იყო იმ პერიოდში მე-12 საუკუნეში რომ ვინც ღვთის დიდებას იწყებდა უნდა ედიდებინა სამება. და აქ თურმე იმიტომ აბრალებდა რომ სამებას რატო არ ადიდებს. ესე იგი არ არის მართლმადიდებელი. რომელმან შექმნა სამყარო ძალითა მის ძლიერება. ეხლა უშურეთ გადავდივართ ეხლა ძველი აღთქმა ბიბლია ხო ძველი გამოსვლა მოსეს გამოეცხადა ღმერთი თავად და ასე უბრალოდ უთხრა ღმერთმა მოსეს მე ვარ რომელი ვარ ესე იგი მე ვარ და მე რომელი ვარ რომელი ყოფილა სამების სახელი ეს ერთი და გავაგზავნე სახარება იოანეს იოანეს სახარება ვიცი სიყვარულის სახარება ყველაზე დიდათ არის 4-დან წოდებული ესე იგი მოდის იესო ქრისტე და იოანე ნათლისმცემელი ხალხს ეუბნება ეს რა არისო მე რო განათლავთო წყალში დგა და ნათლავს ხალხს ჩემ შემდეგ მოდისო რომ მე მისიო თასმარ შეუკრავ ფეხსაცმელი იმის ღირსიც არა ვარ ესეთი მოდისო და უცბად დაინახავს და რა სიტყვებს ამბობს ნახე აჰა ტარიგი ღმრთისა ღვთისაი რომელმან აიხუნა ცოდვანი სოფლისა ისევ რომელმან ახსენებს ანუ დაინახა იესო ქრისტე ღმერთი და იძახის რომელმან ესე იგი ეს არის ტარიგიო ადამიანი რომელმან ჩვენი ცოდვები უნდა თავის თავზე იქრისტოსო და გამოგვიხსნასო და იქვე ძალიან მალე ამბობს იგი არს რომელმან ნათელგცეს სულითა წმინდითა მეო წყლით გნათლითო ეს რა არის და ესო რომელიც მოდისო ესო არისო რომელმან ნათელგცეს სულითა წმინდითა
და ანუ დასკვნა არის ასეთი, რომ რომელმან სიტყვა არის სამების სახელი. ანუ პირველივე სიტყვა სამებას ადგენს. ჩვენ იმიტომ პირველი თავის ღმერთის მადიდებლობაა ჩვენი და შოთა პირველივე სიტყვა ღმერთს ადგენს. მე ჩვენ გახსოვთ რომ თქვით რომ მეორე სტროფი ასე იწყება შოთა რუსთავში. ჰე ღმერთო ერთო შენ შეხმენ სახე ყოვლისა და აისა. ანუ რას ამობს? შენ ღმერთო ერთო, ანუ რას იძახის? ერთი ვინ არისო, რა ვთქვი? რომელსაც მეორე არ ჭირდება. ღმერთია, ესეც პირდაპირ სამებას ადგენს. და ბოლოს ერთგან ასეც კი ამბობს, რომ მიბრძანეს მათაც სათებრად თქმა ლექსებისა ტკბილისაო. ზოგიერთი მეცნიერი ამბობს, რომ მიბრძანესო, ესე იგი თამარ მეფის ხალხმა, ანუ მეფის ხალხმა მიბრძანესო, რომ მეფის დიდება დაწერე. მაგრამ გრიგოლ რობაქიძე რას წერს, იცით? ქართველსო ბრძანებით ვერაფერს გააკეთებია. შესახელებით ყველაფერსო. ახლა შოთა, ნაკლები ქართველია, რომ ბრძანებით ახლა წარმოიდგინე, რომ ვერაფერს თავსანი რომ ბრძანებით დაწერილი ყოფილიყო და თან ჩემი აზრია რომ ბრძანებით ასეთ შედევრები ვიცი თუ არ გამოდის. ბრძანებით გამოდის, აი ლენინზე რო ბრძანებდნენ დააწერენ და რა დაწერა იცი ერთმა პოეტმა ბარსა დავასახელე. ლენინ, შენ ახარ ეს გაზარდული. ოდა როგორ გიდეთ თავისმა კიდე ტყარშია შეადარაო და შენს გამოჩენაზეო ბერიაზე თუ ლენინზე უწერია ტყარი აღმა უკუღმა დაიწყებს სიარულსო და მე როგორ გიდეთ ის საწყალის პოეტი რამდენი გამოვიდოდა და ტყარ შეხედავ და იმენ იფიქრე რა მომაწერი და ეშაო ტყარი ისე ისე დადის ლენინი აღარ არის ხო და აი ეს არის ბძანებით დაწერა აქ ერთი სიტყვა ბძანებით დაწერა ჩემი აზრით მიბრძანეს არის ზეციდან მიბრძანეს. თუ ილია ჭავჭავაძე ასეთ სიტყვებს ამბობს, ჩემო ძვირფასებო, მეც ამნიშნავს და ერი მზრდის, მიწიერი ზეციერსა, ღმერთთან მისთვის ვლაპარაკობ, რომ წარუდგე წინა ერსა. რა შოთა ილიაზე ნაკლებია, რომ ღმერთმა უბრძანოს, რომ შენ უნდა დაწერო ახლა წინა განგებით ვეფხის ტყაოსანი, ჩემო ძვირფასო, იმიტომ ეს არის საქართველოს გადარჩენის საიდუმლო გასაღები და 21 საუკუნეში ქართველები ამ ნაწარმოებით იპოვიან ამ საიდუმლო გასაღებს, აღზრდის სისტემას შეცვლიან მომავალი თაობის და აი ასე დაიწრება და დაიწყება საქართველოს აღორძინება. როგორ სტილში არის დაწერილი ნაწარმოები, ანუ რა მუსიკალურად ყველაზე ღრმა ჩადებული, იმიტომ პირველი შეაქ მუსიკა მოდის და არა შინაარსი. თუმცა გადასარევი შინაარსი და სიუჟეტია, პავლე ინგოროყო ამბობს, ანალოგიური სიუჟეტი არის. ყოველ შემთხვევაში შოთა რუსთაველი სიუჟეტით არ არის ცნობილი, სიუჟეტით უფრო მუსიკით არის და იმ სიტყვათა წყობით და იმ ესე იგი ფანტასტიკური მორალით და აფორიზმებით, რომელსაც ბადალი არ აქვს სოფლიოში. ეხლა ნახეთ ყველაზე საინტერესო აქ რა აღმოჩნდა, აი ჩვენთვის გამაოგნებელი. თქვენ იცით რომ შოთა რუსთაველი ვერცხლის ტყაოსანი 16 მარცვალზე მიდის. 16 მარცვალი. ეხლა აგიხსნით. იყო არაბეთს როსტევან მეფე ღვთისაგან შვიან. იყო არაბეთს როსტევან 8 მეფე ღვთისაგან შვიანი 8. 8 პლუს 8. ანუ თელი ნაწარმოები არის 16 მარცვლიანი, ანუ 8 პლუს 8. მაგრამ ეხლა 8 პლუს 8 8 უნდა დავყოთ რომ გავიგოთ. მუხლი შიგნით მაღალია, შაირი თუ დაბალი. ეს არის საიდუმლო ვერცხლის პაუსი. ეს რა უნდა დავყოთ? რა იცით რომ იყოფა კვენტებათას და ლუწებათას. მაგალითად 3 პლუს 5 არის 8, 4 პლუს 4 არის 8. თუ შაირი გამართულია წყვილ-წყვილად, ანუ 4 პლუს 4, 4 პლუს 4 შეიძლება იყოს 2 პლუს 2, პლუს 2 პლუს 2. ანუ წყვილ-წყვილად რომ ის ეს არის თავი, ასე შაირს ეწოდება მაღალი შაირი. აქ იცით რა არის? მუსიკაში ხო არის მინორი და მაჟორი. მინორი არის ტვინი ხო დაბალი. მაჟორი არის ო მინორი ო მიხდი. ახაც აქტურ ესენი გათვლი. მაღალი შაირი შოთა არის ამოღებული ხმარი, მებრძოლი, მეფე. ვაშა და წავიდა ომი. მაგრამ დაბალი შაირი ასეთია, წელწყვილ კენკენდათ უნდა წავიდეს. ანუ 8 უნდა მივიღოთ 5 პლუს 3. ეხლა უცბად არის. მაშინ შოთა ჯვარი უჭირავს. მოცხვარია და ბრძენია და მოცხრავს გვასწავლის. გასაგებია, იქ მეფე აქ მდელი. ეხლა უყურეთ როგორ არის. გამოთვალოთ ეხლა.
იყო არაბეც 2 + 3 ხო არ? როსტევან 3. რა გამოვიდა? იმ მეტრის. მას. მაღალია თუ დაბალი? მას დაბალი. დაბალი. დაფიქრდით კარგად. მას დაბალი. რატო? 8 როგორ შედგება? იყო არაბეც, ან 2 + 3 5-ია. 5 + 3 ნიშნავს, რომ კენტებით არის 8 მიღებული. მიხვდით ხო? თუ კენტათ მიდის, 8 მიდის კენტების ჯამი 5 + 3. ეს არის დაბალი შაი. და ასე იკითხება. იყო არაბეს როსტევან პაუზა. მეფე ღვთისაგან სვიან. ყველგან პაუზები დინჯა მოძღვარი ბრძენი გასაუბრებ. ახლა უგორებ. წელწილა ნახეს უცხო მოხმევი მეჩ დამტირალი წისას. აქ უკვე ამოღებული ხმარი ომი იწება რა. აი ჩვენ როგორ გვას. ნახეს უცხო მოხმევი მეჩ დამტირალი წისას. ცეცხლიან თავად. შინაარსი და ის კი არა მიდის. ახლა უყურე. დაიწყო. მაღალი იწებს დაბალი შაი. შოთა. წავიდა სიტყვაზე 1 დაბალი, 2 დაბალი, ეგრევე მაღალი. მე წავიდა მეორე მაღალი. მარა 5, 10 ესეთი მაღალი და დაბალი არ არსებობს. ეგრევე დაბალზე გადმოვიდა. მე ისევ მაღალიც, ისევ დაბალი და საოცრება. თელი ნაწარმოები ჩემოძვით ფასები. ამ საოცარი თანწყობით მაღალი დაბალი შეზავებით ხდება. ეს არის ჰარმონია მთელი ნაწარმოების. აი სამწუხაროდ ეს საბედნიეროდ გრიგოლ რობაქიძემ აღმოაჩინა, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ჩაწერილი ვეფხის ყაოსნები ასე არის. ცნობილი ჩვენი სახელობები ხო არის ჩაწერილი და რომ სამწუხაროდ დაცული არ არის და ამიტომ ვერ მოუსმენ. აი გინახავთ როდისმე რომ ჩართო და მოუსმენო, ვერ მოუსმენ. თო რობაქიძემ რა აღმოაჩინა? თუ მაღალი და დაბალი შაირით გათვლილია და ისე იკითხება როგორც იგი, ან იქ უნდა ტემპში და მამაღლა წავიდეს, ან ცეცხლიან თავარი, ახო კეთხობა. ეს უნდა ჰარმონიულად იცვლებოდეს, რომ შენ არ დაიღან. და თუ მთელი ნაწარმოები რო ასე დაცულა, წაგიგითხოს თუ მე არ დაიღე. აი ვერ მოწყდები ისეთია. ხო და ჩვენ ნენენო ვისწავლით, შეიძლება ერთი იმით ვერ გაიგო ბავშვებო, მაგრამ მეორეთ, მესამეთ, მეოთხეთ რო წავიკითხავთ და გამოვაცნობინეთ ყველა საფითაო, წლის ბოლომდე მე ყველა სამას შევასწავლი როგორ გაიგო, მაღალია თუ დაბალი და როგორ იკითხება მაღალი, როგორ იკითხება დაბალი. სადღაც მე 10-12-ე გაკვეთილიდან დავიწყებ სწორედ საკითხებს უკვე რა. તો ის სწორედ თუ არ წაიკითხე, იკარგება და რას ამბობს რობაქიძე? აქ რა განსხვავება? იქ სიტყვაზე მსახიობი რო კითხულობს ვიღაცა, კარგად კითხულობს რაღაცა, მაგრამ ეს რო არის ის, იქ უბრალოდ გესმის. რობაქიძის, აი რაც თქვა, ამ შაირის მაღალ დაბალი მოხსნის მონაცვლეობი თუ ზუსტად კითხულობ, აქ გარდა იმისა, რომ გესმისო, ხედავ იმას, რაც გესმისო. ანუ ხედავ კიდეც და გესმის კიდეც. ამაშია საიდუმლო ვერცხლის პაოსმის და რობაქიძე, ამოს ამაშია საიდუმლო ქართული შაირის თვითონ. ანუ ქართული შაირი საიდუმლო შოთას ვერცხლის პაოსმიდან ამოიხსნა. იმიტომ რომ ეს არის დასაბამი ყველაფრის, ჩვენი მწერვალი, სიდიადის და ესაი ქართველობის უმაღლესი გამოვლინება. ასე მაღლა ქართველი კაცი ვერ ასულა. და გეტყვით რომ სოფლიოში ანალოგი არ არის. ანუ შეიძლება ითქვას რომ ყველაზე მაღალ მწერვალზე ქართველი კაცი დგას. ეს არის შოთა რუსთაველის ვეფხის თაოსანი. ანუ ქართველი კაცი სოფლიო კულტურის ყველაზე მაღალ მწერვალზე დგას და ეს თან მაგ სოფლიო ძალიან კარგად იცის. ჩვენ უბრალოდ თავი არ აგვაქვს რომ სოფლიოს ამაზე ვაფიქროთ და გავიტანოთ და ჩვენი ასე ვთქვათ დაუდევრობისა თუ სიზარმაცის თუ რაღაცა მოუწესრიგობლის გამო, მაგრამ ეს რო აუცილებლად მოვა. ამას მოიტანენ ჩვენი სწორად აღზრდილი შვილები. ამაში ვარ დარწმუნებული. კარგი, დღეს ამ დავამთავროთ და მადლობა გადაუხადოთ დედაფთის შობელს და დავიმახსოვროთ ხოლმე ერთი. ეხლა ყველაფერს რომ მოვრჩები ხოლმე, დასკვნა ასეთი გვექნება. მარტო ერთი რამე უნდა დავიმახსოვროთ. ეს ყველაფერი ეხლა დაივიწყეთ და ყველა ვიმახსოვროთ მარტო ერთ რაღაცას, რომ ვეფხის თაოსნობა არის დღეს ასე ღვთისმადიდებლობა. აი ღმერთს ადიდებს თავიდან შოთა. ანუ ვინც ღმერთს ადიდებს ჭირში თუ ხინში, ის არის ვეფხის თაოსნობა. ანუ აი ნიკოლოზმა ფეხი რომ მოიტეხა და რო თქვა, დიდება უფალო. ხო შეიძლება მეორე ფეხიც მომდეხო და დიდება უფალო რომ მეორე ფეხი არ მომწოდა, გადაურჩინა.
დიდება უფას თქვა. მოიგო რაღაცა აი ნიშანი მიიღო, კი არა თქვა მე ვარ მაგარი დედა ანდრია. თქვა რომ აი უფალი მომეხმარა უფლის მადლის შემეცია, დიდება უფალო, რომ ათი მიიღო. მიხდი? წარუმატებელი დღე ქონდა სიტყვაზე რაღაცა, კი არ იძახი, აი ვერ გამომეხმარა, არ გამომეხმარა. დიდება უფალო. ეხლა კი დავეცი მაჯობა გოლოსმა, მაგრამ ხო აღდგები ფეხზე და მაინც ვიბრძვი. დიდება უფას. ან და უფრო ასეთი დასკვნა, აი დიდება და ღმერთ ყველაფერს. და ჩვენ ხო სადიდებლათა ვართ ისა შექმნილ. ამიტომ შოთას ღვთის დიდებით იწყებს თხრობას. ესე იგი დღეს ვიმახსოვრებ მარტო ერთს. ვეფხის ყაოსნობა რა არის? მას მას ღვთის დიდება. ღვთის მადიდებლო. საკუთარი თავის წინააღმდეგ წასვლა. დიდებისგან გასვლა. ო? ნებებისგან გასვლა. ნებებისგან განთავისუფლება და ყველაფერი ის. რაღაცა. კარგი, აბა ეხლა ღვთისმშობელს მადლობა გადაუხადოთ, რომ დაუწყეთ ეს გული საქმე. ღირსა შეშმარიტად, რათა გადიდებდეთ ჩვენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი ქმენ. ყოვლად უბიწოთ და დედათ ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნეს საქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ეს და სერაბიმთასა. განუხსნელად შობელსა სიტყვისა ღვთისასა, ხოლო საღვთისი შობელსა გალობით გადიდებდეთ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. მეუფეო ზეცათაო, ვაკურთხე.